მინდა გამოხატო კიდევ ერთხელ სამძიმარი ჩემი და ჩემი აპარატის სახელით ოჯახის მიმართ, რომელიც ძიმე განსაცდელშია. გუშინ ჩატარდა ძალიან ინტენსიურ რეჟიმში ყველა პროცედურა, ცხედრის ექსპერტიზისა და ბუნებრივია უშუალოდ ექსპერტიზა გრძელდება იმისათვის, რომ დაიდოს უკვე კვალიფიციური შედეგები. პირველადი შედეგები თქვენთვის, უპირველესად დაკვირვების შედეგები ცნობილია, რომ ნამდვილად ცხედარზე ექსპერტების განცხადებით არის დაზიანებები, დასადგენია წარმოშობა ხარისხიან დაზიანებისა და რაც მთავარია კავშირი გარემოებებთან მისი გარდაცვალებისა.